სტუდიაში შემოგვიერთდა წყმეთის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანიშვილი. დაგულცეთ მამაო. ქრისტე აღდგომის დილობთ ჩეშმარიტად. მამაო, აღდგომის დღესასწაულის წარგზავნის შესახებ უნდა ვისაუბროთ დღეს და აი რომ გითხრათ რას გულისხმობს აღდგომის წარგზავნა. აღდგომიდან მოყოლებული მთელი ეს პერიოდი ჩვენ განვიცდით უფლის ერთობას, ფალთან ერთად ყოფნას. რას ნიშნავს ეს დგომარეობა? ჩვენ ვიხსენებთ იმ დროს, როდესაც ქრისტე თავის მოციქულებთან 40 დღე განუყრელად იყო, მათ მუდამ ეცხადებოდა და ეს არის სწორედ იმ პერიოდის გახსენება, როდესაც მაცხოვარი ქრისტე ჩვენს წინაშე წარსდგება უკვე არა როგორც ლიტონ მასწავლებლად, არა როგორც ციდან მოგზავნილ საღვთოკაცად, რომელიმე წინასწარმეტყველად ან ზოგადად მოძღვრად, არამედ უშუალოდ განცხადებულ ღმერთკაცად. მოციქულთათვის ეს მიუხედავად რამდენიმე გზის განცხადებისა, მისი ღვთაებრივი მოქმედებისა, მოციქულთათვის ეს მაინც დაფარული იყო, ისინი ვერ მოიაზრებდნენ და შემდგომ ეს ყოველივე განცხადდა, ამ ყოველივეს თვალსაჩინება მოეფინა და მოციქულნი ხარობდნენ. თუ კი მანამდე მოციქულები თათვის სათასასუფეველის ძიება ძალიან ბუნდოვანი იყო, წარმოდგენა სათასასუფეველისადმი მეტისმედად ბუნდოვანი იყო და ვერ წარმოედგინათ და ლტოლვაც, აი კუშინ იყო ხსენება სვიმონ კანანელისა. საინტერესო რამ არის, სვიმონ კანანელი ეძიებდა ზეციდან მიღებულ ამქვეყნიურ დიდებას, ზილოთთა დასიდან იყო და შესაბამისად მას თავისი ქვეყნის განთავისუფლება სურდა, როგორც ზოგადად ზილოტებს დამპყრობელთაგან და ისრაელი ერის განთავისუფლებას, ისინი მესიანის ამგვარად აღიქვამდნენ და ის შემდგომ მთელი რიგი ცნობიერება ნენელა ნენელა გადადის და ძიება და ლტოლვა იწყება ინტერესი სათასასუფევლისადმი. ეს შემდგომში იმითაც კი დაგვირგვინდება, რომ როდესაც სვიმონ კანანელი ანდრია მოციქულთან ერთად ქადაგებს და მოგზაურობს, ამ დროს იგი საკუთარ ქვეყანას ტოვებს, ადამიანი რომელიც მოშურნე იყო, ადამიანი რომელიც პატრიოტი იყო, შეყვარებული იყო თავის სამშობლოზე, იგი ტოვებს ამ ყოველივეს და თან როდესაც ხდება მისი სამშობლოს საერთოდ მოოხრება, ვესპასიანი და ტიტე დაიპყრობენ, ქვას ქვაზე აღარ დაეტოვებენ და ამ დროს იგი სხვათა განმანათლებლად მოდის, უკვე სათასასუფეველის საძიებლად მოდის და არა მიწიერი სამეფოს, მიწიერი სამშობლოს საძიებლად. და აი სწორედ ამაში დაეხმარება მათ მაცხოვრის ასეთი აღდგომა, რომელთაც მან საერთოდ განაცდევინა, დაანახა რა იყო ზეციური სწრაფვა, რა იყო სათასასუფეველი, რომ მათ თვალწინ იდგა ღმერთკაცი და ეს მათთვის იმდენად დიდი სიხარული იყო, რომ მიზანი სავსებით განცხადდა. ის რისთვისაც მაცხოვარი მთელ სამ წელიწადზე მეტი ხანი რასაც ასწავლიდა, მათთვის უკვე ყველაფერი საცნაური იყო. ის რაც მათთვის ჯერ კიდევ დაფარული იყო, ჯერ კიდევ მათაც იგავად ეყურებოდა ყოველივე, მიუხედავად იმისა, რომ მაცხოვარი უნებოდა, რომ სხვათათვის იგავად იყო ნათქვამი და მათთვის კი პირდაპირ, ჯერ კიდევ მათ სრული გაგება და ცდომა არ ჰქონდათ მიხვედრა და აღდგომის პერიოდმა ეს ყოველივე დაანახა. შესაბამისად მათ განიცადეს წუთისოფელზე გამარჯვება, წუთისოფელზე ზეობა, ის სიხარული და რასაც ჰქვია ღმერთთან ყოფობა, მარადის ყოფობა და წარმავალობაზე გამარჯვება. ის ყოველივეში, ამ ყოველივეში საწუთოს ამოვება დაინახეს, თუნდაც ის მდგომარეობა, რომ უყვარდათ თავიანთი სამშობლო, უყვარდათ თავისი ხალხი, ამ ყოველივეში იგზნეს ნუგეში, რადგანაც თავისი ერის, თავისი ქვეყნის ჩაგვრაც კი დროებითი და წარმავალი იქნებოდა და სწორედ ზეციური სწრაფვით აღჭურვილები ხარობდნენ იმის განცდით, რომ მათ გვერდით იდგა თავად ღმერთი. ეს ძალიან დიდი ბედნიერება იყო და ეს წარგზავნა, რასაც შეეხება, სწორედ შეეხება იმ მდგომარეობას, რომ მიუხედავად მაცხოვრის დაპირებისა, რომ ახლა ესე რამე თქვენთან არ ყოველთა დღე თავიდან ახსასვლამდე სოფლისა, ანუ სულიერ კავშირს გულისხმობდა, ხორციელად ფიზიკურად განშორება მაცხოვართან ძალიან გაუჭირდათ.
და ისინი სწორედ აი ახსახვალიო დღესასწაულში გამოჩინდება სახარებაში, რომ ისინი ხანძლივად უყურებდნენ იმ ადგილს, ცეცას, საიდანაც უფალი ამაღლდა და თვალს მიეფარა. მათთვის მაცხოვართან ყოფობა ძალიან დიდი სიხარულის და სიყვარულის მომჭებელი იყო. მიუხედავად იმისა, რომ მაცხოვარი არც მანამდე იყო მცირედითაც კი შებორკილებული, რაიმეთი დაბრკოლებული თავის საღვთომოვლენათა გამოკვლინებით, მაგრამ მოციქულთათვის უკვე ყველაფერი საცნაური გახდა ამის შემდეგ და ისინი უყურებდნენ უკვე როგორც ღმერთის მოქმედებას და მათ ეს ნობეში საძლევდათ და შესაბამისად საღვთო სიყვარულით, უკვე საღვთო ძალით, თავისი ცნობიერებით უკვე გააზრებულად უყურებდნენ იმ ყოველივეს და ამით სიხარულს პოულობდნენ და ამითი იგრძნეს ის მადლი, რაც მანამდე წინასწარ მაგალითად ფერისცვალებით აგრძნობინა. როდესაც თუნდაც პეტრე ამბობს ასეთ სიტყვებს, რომ გავაკეთოთ აქ სამი კარავი, ერთი შენთვის, ერთი პეტრესთვის და ერთი ელიასთვის. ეს მდგომარეობა არც მეტი არც ნაკლები გამოხატავდა იმას, რომ საღვთო მადლი ჩემოსილები, ის მადლი, რომელიც თაებრიობა, რომელიც მაშინ განუცხადა უფალმა, იმდენად ტკბილი იყო, იმდენად დიდი იყო, რომ საწუთროში დაბრუნება მას აღარ სურდა და შესაბამისად დამკვიდრება სურდა იმ ადგილას და როდესაც მაცხოვარი უკვე განცხადდა და მაშინ მანამდე ის უნებლიე წარმოსთქვა, შემდეგ ეს მოციქულებმა უკვე უშუალოდ იცოდნენ, უშუალოდ განიცდიდნენ და ეს ყოველივე მათ ძალიან დიდ სიხარულს ანიჭებდათ. მამა ლევან, წეღამ ძანეთ და გადმოცემის მიხედვით ვიცით, რომ 40 დღის მანძილზე კონკრეტით აღმდგარი მაცხოვარი მოციქულებს ეცხადებოდა და ქონდა მათთან ურთიერთობა. თუ არის თქვა აი გადმოცემა ან სწავლება, თუ კი ხვდებით სადმე ამას მინდა წერილში, რომ გარდა მოციქულებისა კუდრეთით აღმდგარი მაცხოვარი სხვებმაც იხილეს ან აი ამ პერიოდში ნახულობდნენ და ან და როგორი შეიძლებოდა ყოფილიყო იმ ადამიანთა შეხედულება, წარმოიდგინეთ როგორი ცხოველი ინტერესი ქონდათ იმისა, რომ ეს უდანაშაულო ადამიანი ჯვარს ეცვათ, რასაც მიაღწიეს კიდევაც, თუმცა შემდეგ რა იქნებოდა მათთვის, როცა ფაქტობრივად ისინი დამარცხდნენ, ხო, სიკვდილის წინაშე მაცხოვარი აღსდგა კონკრეტით. აი არსებობს თუ არა ამაზე წარმოება? აღდგომის შემდეგ მაცხოვარი ცალსახად მოციქულებს ეცხადებათ, ცალსახად მოწაფეებს ეცხადებათ, არა მხოლოდ იმ 12 რიცხვებს, არამედ სხვა დანარჩენებს, რომლებიც მის ასევე მის მოწაფეებად იგულისხმებოდნენ, როგორც მენელსაცხებლე დედებს, ასევე მათ მოწაფეებს, იმ 70 ადამიანს, რომელსაც თავიზოზე გამოირჩევს, მათთან წარმოჩინდება. ანუ ვისაც რწმენა და სასვება ქონდა, შემდეგ განცხადებაც სწორედ მათთან ხდება და როგორც ამბობს თავად მოციქული, რომ არ მიეცემათ სასწაული, ანუ ნიშანი ცრუდა მემრუშე ხალხს გარდა იონას სასწაულისა, მათთვის აღდგომა დასტური იყო. როგორც ესეთი აღდგომის ფაქტი, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ, უშუალოდ აღდგომის ფაქტი, მრავალი ადამიანი შეესწრო, მაგრამ არ უხილავთ თავად უფალი. მათ იხილეს ნათება, მათ იხილეს უფლის ანგელოზი, რომელმაც ლოდი გადააგორვა. ეს იყო სხვადასხვა ადამიანები იუდაური საზოგადოებისა, თუ რომაელი მცველები, თუ სხვანი და სხვანი და მრავალი აღწერს იმ ყოველივეს, როდესაც მოხდა დიდი ძრა, როდესაც მოხდა უფლის ანგელოზი, როდესაც მოხდა დიდი ნათება, ის ცვლილება, რაც აღდგომის ღამეს იყო. მაგრამ თვითონ არ გამხდარან თავისი კანდიერების გამო, თავისი ურწმუნოების გამო ამ ყოველივეს ღირსი. თავისთავად ასეთ შემთხვევაში მადლთან თანაზიარობა მხოლოდ მხოლოდ დამსახურებით ხდება ხოლმე. როგორც თვითონ სახარებაში უფალი გვასწავლის, რომ ძაღლთა და ღორთ მარგალიტს ნუ დაუყრით, მოგიბრუნდებიან, მათ გათელავენ და თუ ეჩეურაც ყოფენო. და შესაბამისად ისინი სწორედ ამის გამო ღირსნი არ გახდნენ. თუნდაც ერთი თხრობა გავხსენოთ სახარებიდან, მდიდრისა და ლაზარეს ამბავი, რომ მდიდარი რომ ეხვეწება უფალს, რომ აბრაამს, რომ გთხოვო მაშინ ლაზარე გაგზავნეო, რომ ჩემს ბებს უთხრანო, რომ ცხოვრების წესში შეიცვალონ, აქ არ მოვიდნენო. და აბრაამი ესეთ საინტერესო სიტყვებს ამბობს, თუ მოსესი წმინდა წერილის არ წმენა, არ ირწმუნეს, არც კუდრეთით აღდგომილის ხელისას ირწმუნებენ და თუნდაც ამისი ნიშანი და საინტერესო სახე იყო, რომ
Lazarus, but it's outgomes, Telemis, it's horrible, they need then, Amidomiki Dautos, Palestina, Sabernici, Kurunzul, Creta, the Titus, Mohotzelas. She Sabamis, a certi piro bar, Chebuda, Imsazuka, Doebis, Rom, Raime, Bizazit, Kanska, the Bull, Omatzinashe, Isikneba, the Takine, but Sikneba, the Shorats, Opat, Kan, the group, Celeboda, Uprometa, Tina, the Gobri, Mozraoba, Umravi, Umravi Ram. Да, сейчас я вам скажу, палим холод, там холод, тавис мотцапеус, тавис мотцикулеус, это схаде будет. Кетили. Мама Леван, а есть каркоули периоды, амаглебамте, мацхорис амкоканазе копниса, когда так комишем, дек, колзе албат натла дарис асахули, им сакит хавепши, ромасац ту курс даук депт сахтоли тургиистрос, Мы ხვდებით რომ სხვა სიხარულშია გადასული, ხო, რაღაცა უფრო მაჟორულია, უფრო სადღესასწაულო და სასიხარულო. Თუმცა აი ეს სიხარული გრძელდება ხოლმე ძალიან ბევრი ადამიანისთვის, შეიძლება ითქვას მრევლის საკმაოდ დიდი ნაწილისთვის, მხოლოდ აღდგომის დღეს. Ну, ყველაზე დიდი შეიძლება ხო ერთი კვირა, კვირა ცხოვრობამდე. Თუმცა მთელი ეს პერიოდი მორწმუნე ადამიანები ძველათაც და ახლაც ვესალმებით ისევ ასე ხო ქრისტე აღსდგა და არა თქვა გამარჯობა თუმცა არც ის არ არის დანაშაული. Ანუ რის თქმა მინდა ძალიან ბევრი ადამიანისთვის აღდგომის დღესასწაულის განცდა სრულდება აღდგომის ღამეს. Და შემდეგ ხედავთ დაცარიელებულ ტაძრებს და ის ადამიანები ვინც თქვა მოშურნეობით გამოირჩეოდნენ მარხვის პერიოდში შემდგომი აღდგომის მარხვამდე ვეღარც ვიხილოთ ტაძარში. Растан არის დაკავშირებული ეს პრობლემა მიუხედავად იმისა რომ კონკრეტული სასულიერო პირებიც ხადაგებთ იმას რომ ეს არ არის ერთჯერადი აქტი თქვა იგივე ახსარება სინანული ზიარება ეს არის მუდმივი პროცესი ადამიანის ცხოვრებაში უნდა იყოს რატომ ხდება ხოლმე ეს აი რატომ იცლება ტაძრები კეთილის რამდენიმე კითხვა არის მაშინ და გავაერთიანებ ზოგადად თვითონ ეს პერიოდი ჩვენ რომ ვიხსენებთ ცალსახად ისტორიულ ფაქტს არ ვიხსენებთ ამ შემთხვევაში ჩვენს თანამონაწილენი ვართ და ამ ყოლივეს აღვიქვამთ როდესაც მაცხოვარი ეცხადებოდა 40 წლის განმავლობაში მოციქულებს მათ რწმენას აშენებდა და მათ რწმენას ამტკიცებდა აი გავიხსენოთ ეტაპობრივად როდესაც ნაწილ-ნაწილ ირწმუნებენ მოციქულები შემდეგ თომა ზოგადად ყოველ მთელი მაშინდელი საზოგადოების სულისკვეთებას გამოხატავს რომ თუ არ იქნებოდა ფიზიკური განცდა შეხება შესაბამისად მის რწმენა არ აშენდებოდა ალბათ ხოლო და არა მაშინდელი საზოგადოების ჩვენ ხედავთ ზოგადად როგორ ხდება მათი ეტაპობრივი გამტკიცება და მაცხოვარი არც მეტი არც ნაკლები ჩვენ რწმენას აშენებს ლიტურგიულად ეკლესია ამ პროცესს აშენებს და თუ რას ნიშნავს ეს პროცესი ამას მოყვებით და მანამდე აღნიშნოთ რომ ძალიან არასწორად არის აღქმული ასეთი რამ რომ თითქოს მარხვა უფრო დიდი მდგომარეობა ვიდრე მომდევნო პერიოდი მარხვა სწორედ ამისთვის გვამზადებს მარხვა არის საფუძველი მარხვა არის სწორედ საშუალება რომლითაც ჩვენ დღესასწაულს და დღესასწაულის თანამდე პერიოდს თანავე ზიარებით რომლამდეც უნდა ავმაღლდეთ მარხვა არის ცალსახად სამოღვაწეო პროცესი რომელსაც ჩვენ უნდა გამემზადოთ ამ მოვლენის შესახვედრად ჩვენი ცნობიერება ჩვენი ცხოვრების შინაგანი წესი გამემზადოთ მარხვა არ არის რაღაცის განკრძალვა მარხვა ეს არ არის ლოცვის რაოდენობის გაძლიერება და ასე შემდეგ მაგრამ ეს ყოველივე რაც ხდება ხდება ცალსახად შინაგანი მომზადებისთვის და ადამიანი როდესაც მთელი პროცესი იმარხულებს და შემდგომ 2 საათში დღესასწაულის დადგომისთანავე ამ ყოველივეს დაამთავრებს ძალიან მცდარია ხოლმე თუნდაც ფიზიკური გამოხატულება რომ ადამიანი მთელი 40 დღე თავშეკავებას მიმართავს დადგება რომელიმე დღესასწაული და სადღესასწაულო სუფრა დაემგვანება აღრევობას ნაყროვანებას სიმთვრალეს და მთელი ის რაც მან გამოიმუშავა თავშეკავება სიმშვიდე ის ყოველივე უცებ განკარდა ანუ რაღაცა უბრალოდ მას არც უმოღვაწავია მხოლოდ და მხოლოდ ფიზიკურად გარეგნულად რაღაცა შეაკავა თავის თავში ეს არის და მომატყუებელი მდგომარეობა ну ზოგადად რომ აღნიშნოთ ადამიანი სულიერად თუ ფიზიკურად როდესაც ცალსახად აქცევს მარხვას აკეთებს ეს ემგვანება ადამიანს რომელიც
წუხარების სუფრაზე დადის აქტიურად და ხინის სუფრაზე, ქორწილზე, მიპატიჟებაზე უარს ამბობს. ამგვარი მდგომარეობა სახარებაში არის ასახული, როდესაც მაცხო ადამიანს ჰქონდა ძის ქორწილი და მოიწვია მეგობრები, ისინი არ მივიდნენ და შემდგომ განაწყენებულმა გზაჯვარედინზე გამავალი შემთხვევითი ხალხი დაპატიჟა და იქ ამყოფა. იქ არის ერთი საინტერესო დეტალი, როდესაც მიდის იქ ადამიანი და არ თანაეზიარება იმ სიყარულს, ანუ ეკითხება სახლის პატრონი მასპინძელი, რომ კი მაგრამ რატომ აცვია მას სამგლოვიარო სამოსი, განა იგი ქორწილში არ არის მიპატიჟებული და ამისთვის მას ქორწილიდან განაგდებენ. ეს არის სწორი ჩვენი მდგომარეობა, რომ ხსნილის პერიოდი არ ნიშნავს კუჭის დახსნას. ეს ნიშნავს ჩვენ სულიერ დახსნას, როდესაც ჩვენ განთავისუფლდით ყოველივეს, ყოველი ცნება და ყოველი რჯული ღმერთამდე მიმყვანია და შემდგომ ყოველი რჯულისგან უფალი განთავისუფლებს, რადგანაც ადამიანში სათნოება უკვე გამტკიცებული უნდა იყოს, განხორციელებული უნდა იყოს. შემდგომ, როდესაც საღდგომო პერიოდი იწყება, სწორედ წეღან რაც აღნიშნეთ, როგორც მაცხოვარი თავის დროზე გამოცხადებისას, აღდგომილი მაცხოვარი გამოცხადებისას რწმენით აშენებდა მოციქულებს, ასევე ეკლესია ლიტურგიულად ჩვენ რწმენით გვაშენებს. დადგენილია კვირაცხოვლობის დღე, თომასაგან განცდა, ხომ? შესაბამისად, ეს პირველ საფეხურებრივ ჩვენ მდგომარეობას წარმოაჩენს. თომასთან ერთად მთელი სამყარო ამგვარ მდგომარეობაშია, რომ თუ ისინი გრძნობადი თვალით, ემოციით არ განიცდიან მაცხოვარს, შესაბამისად მათი რწმენა ფუჭი არის და ამითი პირველი საფეხური იწყება. შემდგომ შემოდის საინტერესო რამ, წინ უსწრებს ეს მოვლენა, თუმცა ლიტურგიულად არის გადატანილი, მენელსაცხებლე დედათა ხსენება. აი, მენელსაცხებლე დედები სუსტი ბუნების მქონენი, რომლებიც პირიქით შიშს უნდა იყვნენ დაქვემდებარებული, სწორედ ჯვარცმისას და დაფლისას მაცხოვარს არ განეშორებიან და აღდგომის ხილვანიც ისინი შეიქმნებიან და სწორედ გარვიხსენოთ თუნდაც მარიამ მაგდალინელის შეხვედრა მაცხოვართან, რომ ნუ შემოხები მე, ამგვარ სიტყვებს ეუბნება და სწორედ არ შეხების გარეშეც ირწმუნეს მარიამ მაგდალინელი და მისი რწმენა უფრო მეტი აღმოჩნდა ვიდრე თომასი. თავად მაცხოვარი თომას ეუბნება, რომ ნეტარ ხარ ამით თუ მიხილე და რწმენე და ნეტარ არს ვისაც არ უხილავ და რწმენე. სწორედ ამიტომ არის შემდგომი საფეხური, რომელსაც მაცხოვარი ეკლესია ლიტურგიულად აშენებს და შემდგომ საფეხურზე ავყავართ. ასე რიგადმო თითეული მათგანი მიდის და თითეული ლიტურგიული დღესასწაული, რომელსაც დაწრულებით თუ შევეხებით, დაწრულებით გამარტება ჭირდება. აქედან გამომდინარე ჩვენში თითეული მათგანი ზრდის სასოებას, რწმენას და მათი როლი, მათი დანიშნულება ჩვენ ცხოვრებაში გარდაუვალია, აუცილებელია. თუ ჩვენი ცნობიერება არ გაიზარდა, თუ ჩვენი ცნობიერება არ აღდგა, არ ხდება ჩვენი თანაზიარება ქრისტეს აღდგომაში, არ შემოდის ის სასოება, რომელიც ქრისტეს აღდგომას გვასწავლის. არადა რაოდენ მნიშვნელოვანია, რადგანაც აღდგომამ დახსნა სწორედ წუხარება, რადგანაც აღდგომა არის გარდაუვალი მნიშვნელობა ჩვენ ცხოვრებაში, რადგანაც ადამიანი თავის გონებით შემოსილია იმ წუხარებით, რაც მოაქ ხრწნადობას, რაც მოაქსნეულებას, რაც მოაქ წუთისოფლის წუთიერებას და აღდგომამ სწორედ ეს ყოველივეს გარდაცვალა. თუ კი ვიტყვით, რომ ქრისტე აღდგა და მკვდრეთით დავიხსენით, რას ნიშნავს, როდესაც ადამიანი ისევ გარდაცვალებას ეგვემდებარება? პირველ რიგში, რომ მან სულიერ სიკვდილი დახსნა, როდესაც ადამი გონებრივად დაეცა, იგი სწორედ პირველად სულიერ დაცემას განიცდის და სულიერი განშორება იწყება ღვთისაგან და ამის შემდეგ განმოსავს უფალი თავისი სიტყვებით ფიზიკურ უხრწნელებას და უკვდავებისგან გამიჯნავს, როდესაც ედემის ბაღიდან განდევნის და ეტყვის მიწახარ და მიწადვე მიიქცე. ანუ პირველად ადამიანში სულიერი დაცემა ხდება და სწორედ სულიერი უკვდავება აღდგომაში მოაქვს ღმერთთან ერთობა, რომელიც აღდგომამდე კაცობრიობას არ გააჩნდა. ასევე როგორც ერთი ადამიანი სიკვდილი შემოვიდა ცხოვრებაში, პირშო იყო ადამი მთელი კაცობრიობის, ასევე მაცხოვარი სიცოცხლისთვის პირშო გვექნა და პირველი არის სახე აღდგომისა და ამით მოასწავა საყოველთაო აღდგომა და ჩვენი შინაგანი სულიერი ფერისცვალებით, ცნობიერებით, ქრისტეს აღდგომის თანაზიარებით ხდება იმ სასოების შენება, რომელსაც ფიზიკური აღდგომამდე მიყვართ და სწორედ ეს სწავლებათა პერიოდია, ის მნიშვნელობა, რომელიც ჩვენ
ცოტისოფლის მიერ მოწევნულ წუხარებების მიმართ ძალას გვაძლევს წინააღმდგომად. ეს არის არც მეტი არსნაგლების სასოება და ამიტომ ჩვენ სწორედ ეს პერიოდი აუცილებლად უნდა გავიაროთ ქრისტესთან ერთად ლიტურგიულად ეკლესიის მიერ მოწოდებული სათანადო ჰიმნოგრაფიული ტექსტებით, საკითხავებით, რომელიც ცალსახად არც მეტი არსნაგლები ჩვენ ცნობიერება ზრდის რწმენას აშენებს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. გილოცავთ დამდეგ დღესასწაულს. გემშვიდობებით მომავალში ხოდრამდე. ქრისტე აღდგას უსურვებ თელს, ბრევს, თელ საქრისტიანოს, ამითი ჩვენ დავამთავრეთ საღდგომო პერიოდი. ასევე კიდევ ერთხელ გილოცავთ ქრისტე აღდგა. შევახსენოთ, პედაპედ ეთერში საუბრობდა წყნეთის წმინდა დინოს სახელობის ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი.